მაკო დღეს არის განსაკუთრებით კარხასიანი. აჰა. იმიტომ რომ ეს ერთი ასეთი თვისება აქვს, როდესაც საჭმელს დაინახავს, არა? წამიერად, ხო? ეგრევე კარხასიანზე დგება. იღებს ენერგია, ყველა ინგრედიენტი მიყვარს, რაც აქ არის წარმოქმნილი. ერთადერთი დავინახე ჭარხალი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ილია ისე შემოგვაყარებს ამ ჭარხალს, რომ ხო, გააჩნია. მოკლედ, არც ერთ პროდუქტზე არ შეიძლება ვთქვათ, რომ არ გვიყვარს, ხო? თუ კარგად არის მომზადებული, ყველაფერი შეიძლება შეგიყვარდეს. პირველ რიგში უნდა გავიცნოთ პროდუქტია, მე უნდა ვისაუბროთ. შენ შემაყარე. აი ხო იმ კერძებს და იმ პროდუქტებს შენ იქნები ყველაზე ყოჭახი და ნახოთ აბა იმიტომ რომ მაკოსგან განსხვავებით ძალიან ცუდი მჭამელი ვარ და ძალიან პრეტენზიული. შესაბამისად პრეტენზიული შეფასებელიც ვიქნები. მე რა ხონდა დავაგემონოთ ბუნებრივია ეს. მიყვარს სხვა შორის პრეტენზიული შეფასებები ძალიან, იმიტომ რომ უბრალოდ ობიექტურები არიან ბევრად და იცი რა ვერ გეტყვი რამდენად ობიექტური იმიტომ რომ გურმანი არ ვარ, მაგრამ ნუ მოდი ამას დავნახოთ. ჯერ დავიწყოთ გადავიდეთ მომზადებაზე. რა პროდუქტები დაგჭირდება და რას მომზადებთ? სამი სიურპრიზი გვაქვს. ხო, ესე იგი ჩვენ დავიწყოთ ამ შემთხვევაში დესერტი როგორც ვიცით მიდის ბოლოს, ანუ პირველი მეორე შემდეგ, მაგრამ დავიწყოთ დესერტით, იქიდან გამომდინარე ცოტა დრო ჭირდება ამის მომზადებას ღუმელში და ეს პირიქით მოვახდენთ. გვაქვს ხილის პიროგი, რომელიც ნებისმიერ სეზონური ხილით შეგვიძლია მოვამზადოთ. ამ შემთხვევაში გვაქვს ვაშლი კლიავი, ატამი, შეგვიძლია ალუბლით, კენკრით, უბრალოდ ვაშლით, უბრალოდ ატმით, ყველანაირად გამოდის გემრიელი, ძალიან მარტივი მომზადებელია, იმიტომ მე თვითონ დილეტანტი ვარ კონდიტერიის სფეროში და თუ მე გამომივა ჩათვალეთ, რომ ნებისმიერ ზარეულს კი არა და დიასახლის გამოვა ძალიან კარგი. ძალიან კარგი. კი ბატონო. ესე იგი დავიწყებთ. ამისთვის ჩვენ დაგჭირდება караკი. ხო. 150 გრამი караკი. ხო, თან რაოდენობაც ვუთხრობ, ბუნებრივია რომ ჩაიწეროს. 150 გრამი караკი დაგჭირდება ცომისთვის. ფქვილი დაგჭირდება 300 გრამი. ფქვილი 300 გრამი, კი ბატონო. დაგჭირდება 2 კოვზი არაჟანი. კი ბატონო. 3 სადილის კოვზი შაქარი. კოვზ ნახევარი ჩაის საფუარი, გამოფხვიერებელი ეგრეთ წოდებული. კი ბატონო. და მწიკვი მარილი. ალბათ ნახევარი ჩაის კოვზი მარილი. ესე მწიკვი ყველა სხვა და სხვა აქვს და ამიტომ დავაკონკრეტებ ამ შემთხვევაში. ეს მასალა ჭირდება ცომს და შემდეგ ამას აქვს კიდევ კრემი, რომელიც უნდა გამოცხვეს. იმას ჭირდება 200 გრამი არაჟანი, ერთი კვერცხი, ერთი 200 გრამი, ანუ ერთი ჩაი, ერთი ჭიქა შაქარი და ორი კოვზი ფქვილი. ანუ ორი ნაწილად. ცომი და კრემი როგორ ვარიანტში ვაკეთებ? ჯერ გავაკეთებ ცომს. შემდეგ ამ ხილს ჩავალაგებ და ზემოდან გადავასხავ თამოს და ყველაფერს ერთად ვაკეთებ. ხა, თან რა უნდა გითხრა? ჩვენ ვარ დილეტანტები. შესაბამისად ძალიან ბევრი შეკითხვა გვექნება და შეიძლება ისეთი შეკითხვები შენ რომ გაგეცინოს, მაგრამ აი ტანეს ჩვენი. და თან პარალელურად გვინდა რომ გაგიცნოთ კარგად და ჩვენ მაყურებელსაც კარგად გავაცნოთ ჩენი თავი, ასე რომ არა მარტო კულინარიულ შეკითხვებს დაგისვამთ. შესაბამისად ამისთვისაც იმედია მზად იქნება. მე მინდა დრო არ დავკარგოთ, იმიტომ რომ ბუნებრივია და მოვასწროთ ყველაფერს მომზადებელი და ჯობია ცოტა დაუჩქაროთ ამ შემთხვევაში. ესე ჩვენ ყრით ფქვილს. როლიქში აგვაქვს 300 გრამი ფქვილი. კი ბატონო. და სადღაც 2 სადილის კოვს მოვიტოვებ, რომელიც გამოვიყენებთ მე კრემისთვის. კარგი. დაგჭირდება შაქარი. რამდენი თქვი, აი ვერ დავიმახსოვრე. 3 სადილის კოვზი შაქარი. მე დავიმახსოვრე, რომ წიკვი ყველა სხვადასხვა აქვს, ანუ ჩემი და შენი წიკვი ძალიან განსხვავდება ერთ ხმებს. ჩემ წიკვს მარილს. აი ესე. ფქვილი, შაქარი, მარილი. ცოტა კიდე შეგვიძლია დავამატოთ, იმიტომ სიმლაშე უხდება. აქ არის გამოფხვიერებელი კოვზ ნახევარი, კი, ჩაის კოვზ ნახევარი. კი ბატონო. ესე ჩავყაროთ და ეს მშრალი ინგრედიენტები ერთმანეთ შეგვიძლია ახლა შეურიოთ, ჩაულებრივ. ხო. ამ ყველაფერს დავამატოთ 2 კოვზი, სადილი, სუფრის კოვზი დაახლოებით 100 გრამამდე არაჟანი. თან ხო იცი შეგიძლია დაგвихმარო ნებისმიერ. კი, ეგ აუცილებლად დაგჭირდება. აი არის ცხიმიანობას აქ რამე მნიშვნელობა თუ არა? აა, საშუალო ცხიმიანობის არაჟანი იყოს. ძალიან ცხიმიანობა. ნახე, როგორი პროფესიონალური შეკითხვა დავსვი. ჩვენი არის. და караკი არ უნდა იყოს შემოვალი, მაგრამ არ უნდა იყოს არც ძალიან დაბინული მაციურის ტემპერატურაზე ჩაულობილად. მოდით ხელით შევაზილოთ. ჩავდოთ ამაში. ის შეიძლება ენერგია და რაღაცა. კი, ძალიან საინტერესოა, ხელით მუშაობა. ხო, რომ გადაცემ შენ ენერგიას ამ. ფოტოშორის კულინარიული გადაცემის გამოცდილება მაქვს, რამდენიმე ციკლი, ასე ვთქვათ, მე მყავდა კულინარიული გადაცემის და სხვადასხვა შეფთან მქონდა შეხვედრა, ისინი თან ამზადებდნენ, ჩვენ საუბრობდით და თითქმის ყველა მუშაობს ხელით და ამბობენ, რომ ხელით მუშაობა თითქოს გრძნობ. კი, შენ ენერგიას დებ და თავისთავად რაღაც საჭმელიც ისეთი თუ გამოდის. ის მართალია, რომ თუ ცუცხასია ძახარ, ერთი შეიძლება ცუდი გამოდიოდეს. კი, შეიძლება ცუდი გამოდიოდეს, კი. Ну, გემური ხა
თავისთავად ეტყობა, ეტყობა, ერთ ყოველთვის ზარეულის ხასიათი. ერთნაირად კარხასიაძე ვერ იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეგ ალბათ როგორც ყველა საქმეშია ესეა, თუ კარხასიაძე ხარ და შენი სამსახური გიყვარს, გამოდის კარგად. კი, აქ პირველ რიგში აი ზუსტად ეგ არის თავი, რომ შენი სამსახური გიყვარდეს და საქმე რასაც აკეთებ. კი, ერთი ცნობა, რომელიც მაყურებელს ძალიან დააინტერესებს და გააღიმებს კიდევაც, ეს არის, რომ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში დიდ ავიაციაში იყო ილია, ხო? და სულ რაღაც გავიდა ახლოვით. 10 წლის განმავლობაში. და სულ რაღაც 1 წლის წინ გადაწყვიტე, რომ რა ავიაცია მე კულინარია. მე ვიცი როგორ მოხდა, იცი ჩემი ვერსია მაგ. ძალიან ცუდად, ცუდი ყובה არის, არ უყვარს ხო ბევრს თვითფრინავში ეს საჭმელი, რომელიც მოხდა, გადაწყვიტა ალბათ რომ შეეცვალა ეს ყველაფერი და ეგრეს მასე არ ყავ ფრენა არ მიწესდა ძირითადად. აჰა. ძალიან ხშირად, მაგრამ არა, უბრალოდ მაინტერესებდა სულ ეს სახში ჩემთვის მეგობრებისთვის ამზადებდი რაღაც. იმათაც მოწონდა, მეც მომწონდა. და სხვა და სხვა ეს სატელევიზიო შოუებია ძალიან საინტერესო. ისე რომ უყურებ, ეგრევე მოგინდება, რომ აი რომ არის არის, სადაც ხოლმე კულინარიული შოუ. მასტერ შეფი ძალიან ყველაზე ესე ცნობილი არის, რომელიც ყველაზე დაძაბული და ემოციური. ერთი წუთი ესე უყურებდი. ხო, თან ხო, რა თქმა უნდა, მივყვეთ პროცესებს. იჯექი სახლში შენთვის ტელევიზორთან უყურებდი კულინარიულ შოუს და მივხვდი, რომ აუ როგორ მაინტერესებს. კი, ძალიან მაინტერესებს. გაჩნდა პირველი ინტერესი. მანამდე დიდი ადრენალინი იყო და რაღაცის გაკეთების თუ უბრალოდ გაინტერესებდა გურმანი იყავი შეიძლება. გურმანი ვიყავი კი და ჩემთვის რაღაცეებს ესე ვამზადებდი ვერთობოდი სახლში. რაც თავისთავად ხასიაძეს მოქმედებდა, ანუ ხო არის რაღაც ჰობივით გაქვს რომ ვაკეთებ, დგები კარხასიაძე რა. ამ შემთხვევაში ეგ იყო ჩემს კულინარია და მე უბრალოდ ცდელობა იყო ეს ჰობი პროფესიად მექცია, რაც ანუ მე უკვე შენ კულინარიის აკადემიაში ჩააბარე და ჩავაბარე, კი. იქ დაიწყე სწავლა, ხო? იქ დაიწყე სწავლა, კი. და იქ გეძლევა იმის საშუალება, რომ არ მარიზღუდები ამ შენ ფანტაზიაში. არ შევჩერდეთ, არ შევჩერდეთ. ხო, არ შევჩერდეთ, გადავიდეთ ამ სოფელში. პროდიუსერები რას გვეუბნებიან, იცი ილია? ეს გოგოებიო, რატომ არ ტრიალებთ სამზარეულოში? ხო, ბანანო და რამე გააკეთეთ. ბიჭი რო ტრიალებს და ბრიალებს, ხოდა. ხო, არ გავაფუჭებთ არაფერს, რამე მარტივი დაგვავალეთ. კარგი, მარტივს დაგავალებთ, მაშინ აი შეგიძლიათ ეს არაჟანი, აგერ გვაქვს ჯამი. სათქვეფიც. არც ისე მარტივია, მე რომ მკითხო ჩემთვის ყველაზე არასაინტერესო საქმიანობა. აი ეს არაჟანი და შაქარი. უნდა ავთქვიფოთ. ანუ არაჟანი რაც დარჩა სულდება, ხო? რაც დარჩა სულდება, მეგონი დამატებას დაჭირდება, იმიტომ რომ არაჟანი უნდა ქონდეს 200 გრამი და ეს რაღაც მეცოტავება. დავამატოთ, გვექნება. კი, ცოტა დავამატოთ და შაქარი ბოლომდე არ ჩავყაროთ, რაღაც 200. აბა მაკომოდი, რამდენი უნდა ჩავყაროთ შაქარი? შაქარი ბოლომდე ჩავყაროთ? კარგი. რა გვაკლია, აბა ილია, აი ახლა. ახლა წინსაფრები შემდეგისთვის კონზით ვთქვებ თუ ამითი? ამითი ჯობია, უფრო მოსახერხებელი იქნება. კარგი, აი აქეთ გადავწყვიტე, შეიძლება ცოტა ხმიდი და ძალიან გვინდა მაქსიმალურად ჩაქარი რომ გაიხსნას უბრალოდ. ეს დამიჭირე. მე არც ისე მარტივი დავალება არ არის ჩემი აზრით. ეს არ გამოიყენე, მე მომწონს ეს ინსტრუმენტი. აბა ეს კარგად გამოიყურება. არ ამით ხარ რითიო? ესეთ ამით, მაგრამ მოდი ჯერ აი ამით კარგად დავურე. სათქვეფი, სათქვეფი. აი, კულინარიის აკადემიაში ჩააბარე, ხო? მე დაიწყე სწავლა და საინტერესოა სირთულე რა იყო მთავარი. ალბათ თავიდან ისე არ გამოგდის ყველაფერი, როგორც გინდა, ხო? დაელოდები. თავიდან კი ისე არ გამოგდის, როგორც გინდა ყველაფერი. ამ გასწავლიან, ტექნიკას გასწავლიან. საკმაოდ კარგი შეფები ყავთ. და არ ხარ შეზღუდული შენ ფანტაზიაში, ანუ საბაზისო ცოდნას გაძლევენ ამ ყველაფრისას და შემდეგ შეიძლება გახსნა აბსოლუტურად ეს ყველაფერი და იცი რა მაინტერესებს ილია, ამ კულინარიის აკადემიაში სხვადასხვა განხრა? კი, არის საკონდიტრო განხრა ხელს გადავიბანდ შეიძლება. და რა თქმა უნდა. და რაც შეეხება კერძებს, მე ვიცი რომ არა მხოლოდ ქართული კერძების მომზადებაზე. კი, ევროპული, აზიური, ყველა სოფლიო სამზარეულოს სწავლობ ფაქტიურად. იცნო პროდუქტებს, რომელიც მაგამდე შეიძლება საერთოდ გაგონილიც კი არ ქონდეს. ხა? ანუ საკმაოდ საფუძვლიან ბიცოდნას გაძლევენ. აბა მანდ. არა, ჯერ არ დამთავრე. ესე იგი, ამასობაში ჩვენ ხილი მზად გვაქვს, სომი მზად გვაქვს. და ეხლა შეგვიძლია ჩავამატოთ ერთ ცალი კვერცხი. თალკე უნდა გავტეხოთ, თუ როგორ? გავტეხოთ, პირდაპირ ჯამს ჩავამატოთ. ლიანა. და დავიწყოთ ჩვენი. მოდი რომ მორჩები, მაშინ ჩავამატოთ. ეს აწყობა. და ერთად გქნა. მანდ უნდა ჩავამატო. აქ უნდა ჩავამატო. მოდი, მოდი, აკეთე, თორე შეიძლება. არ ვიცოდი. ეხლა მე რასაც ვაკეთებ, ეს გჭირდება ჩვენ არ შენ ზემოდან მოსასმელად. კი. კარგი, არ გავაფუჭო, ერთი კვერცხი გვაქვს. არ გავწერტი. დადან. ოპა. თლიანად. ეგარი გამოვიდა. კარგი. არ შეგარცხვინეთ ჯერჯერობით. ამასობაში ფორმას მოუსვით კარაქი, რო არ მეკროს, შეგვიძლია ცოტა შაქარი მოვაყაროთ. ნუ შაქარი მე მგონი აღარ დაგვჭა. ხო, შაქარი ბოლომდე დავამატე სამწუხაროდ. რა უშავს, არაფერი არ მოვა.
აიმე. აი ძის საფარი მჭირდება მეთქი ხო თქვი? ბაჩვენო მაყურებელსაც. არა, უშავს ეს ხო ტრენდულია, ეხა ვითომ დავაქავებული, ვითომ პირობაა რომ მსგავსი რაღაცეები მზარეულობის შემთხვევაში არის. ლიმონით ვერ ავიცილებ ამას თავს. დავჭერეთ კი ლიმონს უბრალოდ ამას. მოვასხავ ცოტა სიმჟავეს მისცემს. აჰა. ხილს ვასხავ. ხილს ვასხავ თქვი. ავნიშნეთ, რომ სხვადასხვა მიმართულებებია, ხო, ძალიან ბევრი, მაგრამ ალბათ თავიდან სწავლის დაწყების პროცესში რაღაც არის საბაზისო, რასაც სწავლობს ყველა, ხო? და შემდეგ იყოფა უკვე მიმართულებებად. აი, რა არის ეს საბაზისო რაღაცეები, რაც ყველა მზარეულმა იცის, განურჩევლად იმისა, მერე საკონდიტრო მიმართულებას ირჩევს თუ ნებისმიერ სხვას? საბაზისო პირველ რიგში ალბათ პროდუქტებს ეცნობი, პროდუქტების მომზადების წესს ეცნობი, ანუ ის, რომ ყველა პროდუქტს აქვს თავის მომზადების წესი, ნუ არ უნდა შუშოთ ხორცე, ან ხორცის შეწვას, პასტის მომზადებას, ბრინჯის მომზადებას, ლობიოს მომზადებას, ნებისმიერ ბოსტნეულის მომზადებას, ანუ სა თავიდან ეცნობი ამ ყველაფერს პარალელ რეჟიმში გადიხარ სხვადასხვა ქვეყნის სამზარეულოს. ანუ არის ტექნიკური მხარე, რომელსაც გასწავლის ამ ტექნოლოგიას. არის როგორც პრაქტიკა, ასევე თეორიულად გამზადებენ საკმაოდ კარგად. ანუ გაძლევენ ამ თეორიულ სონას, რა რამდენ რა რომელი პროდუქტი რა ვიტამინ შეიცავს და ანუ ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესოა. შენ შემთხვევაში როგორ გაგრძელდა შემდეგ შენი უკვე კარიერა როგორც მზარეულის? და დაასრულე სწავლა კულინარიის აკადემიაში და სწავლა დაასრულე კულინარიის აკადემიაში და სამწუხაროდ ვერ დაასრულე, ხო, ისე მოხდა, რომ რაღაც დაიწყე მუშაობა, ეგრევე რამოდენიმე ადგილას ვიმუშავე. დიდი ხანი არა პრინციპში, სადღაც ალბათ თვემდე. და შემდეგ მოხდი მერიკო გუბელაძესთან. Ну, რომელიც არის იმის გარდა რომ ძალიან მაგარი შეფია, არის ძალიან მაგარი ადამიანი. ხო. ანუ ფაქტიურად გენდობა და არ გზღუდავს ფანტაზიაში და ну, საქმეც შესაბამისად უფრო ისე გამოდის. შედეგი არ უკვე ლეილას. ახლა ვარ უკვე ლეილაში, კი, მერიკოსთან. ძალიან მნიშვნელოვანი რამ ახსენე, ფანტაზია. შესაბამისად, ალბათ, როდესაც რაიმე კერც ამზადებ, უფრო სწორედ იწყებ რაიმე კერძის მომზადებას, ფანტაზიის ნაკლებობას არ უნდა უჩიოდო, იმიტომ რომ ექსპერიმენტი. ხო, ალბათ, მზარეულობას რო გადაწყვეტ, და მითუმეტეს 30 წლის ასაკში, მაგალითად, როგორც მე, ხო? ალბათ, უბრალოდ ლობიოს ხარშვა და ხინკლის მოხვევა და ხაჭოპურის გამოცხობა, რაც ისედაც ყველა შეიძლება პრობლემა ის არის, რომ გასინჯვისასაც კი გვეშინია ახალი გემოს გასინჯვა, ნუ ხო, უმრავლესობას ადამიანებს ეშინია და ჩემთან საუბარში ერთმა ძალიან კარგმა მზარეულმა აღნიშნა, რომ მე მგონია, რომ ვინც სამზარეულოში ვერ სინჯავს ახალ გემოებს, იმას ზოგადად ცხოვრებაში აქვს სიახლეების და აი ახალი გადაწყვეტილებების მიღების პრობლემაა, ესე მგონია, და ძალიან კარგი შესაძლებლობაა ახალი გემო იმისთვის, რომ ცხოვრებაც კი შეცვალო, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ერთფეროვანია ხშირად ჩვენი ცხოვრება და საჭმლითაც სულ რაღაც შემწვარ კარტოფილს ვეჭამ, ალბათ, ნუ კიდე თუ არა. ანუ ჩემს ვერ ზუსტად მაგიტო არის საინტერესო, რომ აბსოლუტურ საშუალებას გაძლევს რაღაცის შექმნის, რაღაც შენებურად დაнахვის, რაღაც შენებურად აწყობის, შენი გემოს ჩადების და ხოსტო რაღაც შენ თავს ანახებ ამ ყველაფერში, რა. ესეთია საინტერესოა. იცი რა მეთქარი, ამას კიდე უჭირდება, გადათქვეფილი არ გამომიდეს. კვერცხი შეურიეთ, ხო? ეხა გვინდა ორი სუფრისკოვზე ფქვილი ჩავამოწოდეთ და მოშკე. მოვძებნი ახლავე და ჩავამოწოდეთ. აი უჯრაშია. ჩვენება დამეხმარეთ. ჩვენ დრო არ დავკარგოთ და უთხრათ მაყურებელს რას ვაკეთებთ ახლა, რომ ახლა ვაკეთებთ აი ეს ხილი, რომელიც დავჭერით. ხო? აა, ვაკეთებთ. ჩვენ შემთხვევაში ვაჭობთ. ვაშლი და ქლიავი, თუმცა როგორც ელია მაგლიში და ნებისმიერი ხილი შეგიძლია გამოიყენოთ, იმიტომ რომ ამ ღვეზელს, ღვეზელი შეგვიძლია დავარქვა. კი, ღვეზელი, ხო. ამ ღვეზელს ყველანაირი ხილი უხდება. ილია, ფქვილს ამატებ ხო, რომ ეს ჩავამოწოდო შეხედე. არა, ფქვილია. კი და გუნდა ორი სუფრისკოვზე. ისე მაკო, შენ ისეთი გურმანი ხარ და ისე გიყვარს გემრიელად. მე მსიამოვნებს, უბრალოდ იმდონეზე ჩემ. ცოტა ვანილი გვაქვს და შეგვიძლია ძალიან ცოტა, ეგეც მციკვი. აი, რას ნიშნავს ძალიან ცოტა? ეგეც მციკვი. მციკვი. შენი მციკვი რამდენი? ჩემი მციკვი ბევრი. მე ეჭვიმ. მაშინ სალომეში ჩავამატო. მოდი სალომე, შენ ჩავამატე, შენ აიღე საკუთერთო. ესე იგი, ჩვენ უნდა ჩავრთოთ ეხა ღუმელი, რომელიც იქნება გახურებული. ხა. და გვაქვს ხო, მე მგონი გახურებული უკვე. აიცა, არა გახურებული. ესე იგი, ცომი, რომელიც ფორმაში ჩავაბრტყელეთ, ასე ვთქვათ. ჩავაბრტყელეთ ტარტისებრი სახით, ჩავაბრტყელეთ ჩიმნი, სხვილა დაჭრილი ხილი. ჩავაფინეთ, რომელსაც მოვაწევთ ლიმონი, შეგვიძლია ვანილიც მოგვეყარა ამ ხილისთვის. ხო. და ზემოდან გადავოსხავთ ამ კრემს.
კარგი. ვაყენებ ღუმელს ორივე მხარეს, ანუ ზემოთ ქვემოთ უნდა ცხვებოდეს 40 წუთის განმავლობაში 180 გრადუსზე. აა, საკმაოდ დიდი დრო ჭირდება ეს. კი, მაგითო დავიწყეთ ამ შემთხვევაში, ხო რა? ერთი შეკითხვა მაქვს ილია, აი ამ მასას ახლა ჩვენ რო წვალობთ, ასე ძალიან მეწოლება, არ უნდა გამომისხა, ხო? იცი, ისეთი გემრიელი თუ არ გამოვიდა, ჩვენი ბრალი იქნება, იმიტომ რომ არ ვიცით რამდენად კარგად გავუმყავდით ამ დავალებას. სუნი მე უკვე მომწონს. ანუ ეს ყველაფერი გამოცხვება. იცი, მე მგონი თვითონ ეს მასაც გემრიელია, რაც ახლა მომამზადებ ფოთაშორის, იმიტომ რომ სუნი მართლა არის საოდაბრივია, გან ვანილმა თავისი გააკეთა. მეტი არაფერი არ უნდა. მეტი არაფერი არ უნდა ამას აბსოლუტურად ეს ღუმელი უბრალოდ ცოტა ადრე უნდა ჩამერთა ხო და არა უშვეს მაშინ დაველოდო სანამ გახდება ხო დაველოდო და გადავიდეთ შემდეგ კერძზე აი ეს უფრო რთულად გამოიყურება მე მგონი ძირითადი კერძია ძირითადი კერძია ჩილი კონკარნეკუია არის მექსიკური ხო ჩილი კონკარნე ნუ მიხდება გამოყურებელი რომ ჩილი ამ შემთხვევაში გადამწყვეტია ხო სახელწოდებიდან გამომდინარე კი ჩილი არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი და რაღაც ეს 19 საუკუნის ბოლოდან არის ეს კერძი როგორც წესი მზადდება გავიწყოთ უკვე ტაფა გავახურებთ ხო ყველაფერი რომ მოვასწროთ უნდა კაი გახურებული ტაფა ამას ეს მოუმატებ კარგი ინგრედიენტები შეგვიძლია ჩამოგვა ინგრედიენტები დაგვჭირდება ძალიან ბევრი ინგრედიენტი ამ შემთხვევაში ლობიო გვჭირდება აუცილებლად ხორცის ფარში გვჭირდება გვჭირდება ჩილი თავისთავად გვჭირდება ტომატის ანუ პომიდორი რომლისგან соус გავაკეთებთ სიმინდი და განის გავუკეთებ ამ შემთხვევაში კუსკუსის განის. იმიტომ ბევრს სუყავს ეს კუსკუსი ხო? შემდეგ ზემო უნდა გავაფორმე კიდე კრემფრეში იოგურტს მოვასხავთ, იმიტომ რომ თვითონ კერძი არის მძიმე, ძალიან ისე ცხელი, ცხარე და ცოტა მსუბუქ იოგურტს მოვასხავთ ზემო. ხო, ნეიტრალებს ანუ. ნეიტრალებს ხო. კარგი, დავიწყოთ პირველი ეტაპი, რასაც ვაკეთებ. პირველი ეტაპი, რასაც ვაკეთებ, ჩვენ გვინდა ორი ტაფა. ორი. კი. ეს რა, ამაში ვერ ჩავერთვები, დარწმუნებული ვარ. და ერთი და ჩაქტავთ. იძულების წესით ჩავერთვებით. მომატოთ ცოტა. აბა რომელს? შენ აი იმ ტაფას მიხე, აი აი. აი მომატა. ეგარა. ამასობაში ვისწავლი აქ რაღაცა. ამასობაში ჩვენ გვინდა პირველი რიგში ფარში შეზავება. როგორ როგორ? ფარში უნდა შევაზაოთ. ხო? აი ფარში შეზავება არის ესეთი პირველი რთული ეტაპი, იმიტომ რომ არაფერი ზედმეტი არ უნდა გავუკეთო და არც ნაკლები მართალი ხარ. და ამ შემთხვევაში უკეთებ ძალიან ბევრ ამეს, ანუ სუნელებს. ო ფარში მიცეთ არაფერს არ უმატებთ მარტო სანელებს. და ჩესჩილი კონკარნე კეთდება კლასიკური რეცეპტი, ანუ ისშება ხახვი ნიორთან ერთად, შემდეგ ეს ფარში უკვე იხალება, ოქროსფრამდე იბრაწება, შემდეგ ღვინო ემატება და ყველაფერი დანარჩენი соусი ზემო და ამ შემთხვევაში გავაკეთებთ ამის გუფთებს. ცოტა სხვანაირ სახით მივაწოდოთ ეს ყველაფერი მაყურებელს. და ამაში მე მომაქვს ნაზავი, მარილის, ჩილი, ციცაკასი, დარიჩინის, მიხაკის, ცოტა ეს ტიპ აღმოსავლური სუნელების. და ქიუმინის, ხო? ქიუმინი რა? ქიუმინი არის კლიავი თუ ვიცი, რაღაცა ძირას მსგავსია დაახლოებით, ხო? თუ ძირა გვაქვს და არ გვაქვს ეს შეგვიძლია შეგვიძლია ძირა, ამ შემთხვევაში ამ სუნელებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა მაინც, იმიტომ რომ კერძი არის სპეციფიური, მექსიკური და აი ზუსტად ამაში იგრძნობა ეს ყველაფერი. ის მექსიკური გემო. ხო, და ამიტომ ამ შემთხვევაში ამ სუნელებს აქვს მნიშვნელობა ეს ყველაფერი დავამატოთ. კარგი. ჩაულებრივად გადავზელთ ამას. სადაც ხარე соус დავამატებ. ეს მე მგონი ძალიან ხარე საყვარელი соус. ხო, მაგრამ ეს კერძი ნამდვილად უნდა იყოს ძალიან ხარე. აჰა. კარგი, შემდეგი რა არის? აა, შემდეგ აი ამ ზეთი გვინდა მოვასხათ, სალომე გამიხსნის. აბარა. მე მგონი დაგეხმარები. ამ შემთხვევაში ძალაა გადამწყვეტი. ძალაა ამ შემთხვევაში გადამწყვეტი. აი მეილია. ვერა, ეხლავე. ეხლავე. ა, იმიტომ რომ ეს არის გასაღები. გარედან უნდა მოხსნა. ახლავე, ახლავე. მთავარია მიხვდე, აი გასაღებს რომ მიპოვი. რა მარტივი ყოფილი. რა მარტივი ყოფილი. რამდენი დავას ხო მეტაკის ხამკარი? აი, ცოტა მინდა ძალიან, ბევრი ზეთი ტაფაზე. ზო? არ მიყვარს კი. მორჩა. ნახე. ცოტა კიდე შეგიძლია დავამატო. და ჩავახიხავ ლიმნის ცედრას. კი. ლიმნის თუ ლაიმის? თუ არა ქნის. მწვანე ლიმონია ეს ამ შემთხვევაში. იმან ჯობია ესე იგი. ვიდრე ლაიმი. არა, ლაიმი ჯობია, ლაიმს აქვს, ხო, ანუ კუჩის მჟავიანობას არიწევს და ბევრად ისეთია. უკეთესია ლიმონთან შედარებით. ერთი შეკითხვა მაქვს. თუმცა ფაშიც არის განსხვავება და ამიტომ ლიმონი ჩაუბრა ჩემულია. ქართული სამზარეულო და შენი დამოკიდებულება რა აკლია, რა ჭირდება? თუ ჭირდება განვითარება კიდე უფრო მეტად, ხوار გაჭირდა ერთ ადგილას.
ქართული სამზარეულო ძალიან მომწონს, ძალიან მიყვარს. უბრალოდ ცოტა აქვს ის, რომ აი რაც არის, არის ის. მე მგონი დიდი შეცვლა იმას არ ჭირდება. ანუ ამ შემთხვევაში შენ ფანტაზიას ცოტა ისეთია, თუმცა შეიძლება კი რაღაცები შეცვლა. თუნდაც ფორმის შეცვლა, ფორმის შეცვლა ალბათ უფრო და კერძების, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. კი, აი რაღაც საკმაოდ ბევრ პროდუქტს არ ვიყენებთ. აი მაგალითად ლობიო, ხო, ეხა ვუყურებ და მექსიკურ კერჩი უნდა გამოვიყენო. ლობიო ჩვენთანაც ძალიან უყვართ, მაგრამ გვაქვს რაღაც ორი ვერსია, ხო, რომელსაც ძირითადად სუაკეთებენ. ძალიან მეინტერესებს რატო არ ხდება, რომ თქვა ეს ლობიო მაგალითად ბევრ კერჩი გამოვიყენოთ. აი ეს მე მგონი ისე ვის არის, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ. ვიზღუდავთ თქვენ. ვიზღუდავთ თავს რაღაცაში, კი. ანუ ეს გახურებული ტაფა გვაქვს, რომელსაც პირდაპირ ბურთებს ამ გუფთების ბევრი იმის გარეშე ესე უყრით პატარა გუფთებს. იცი რა მეტერსა, ეს ახლა არ დაიშლება, ეს ფუტები შეკრული იქნება. ვინ მისცემს დაშლის საშუალებას? და რომც დაიშალოს, დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში არ არის, მაგრამ დაშლით არ დაიშლება. იცი რა მეტერსა, ამასობაში ღუმელი ხوار გახურდა და ეს ხوار ჩავდა კაშრო. ამასობაში ეს ჩავდა. ნახე, არ მავიწყდება. შეხოთაშორის ერთი ასეთი. აი კონცენტრირებული ხარ, კაიმზარეული გამომიდო, შეგან სურვილი რო ქონდა. ზარეულობას მარტო სურვილი, კარგი მზარეული რომ გამოხვიდა, მარტო სურვილია საკმარისი. აქ ჩავდო ილია. მე მგონი კი, ყველაფრისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სურვილს და მონდომება, შემი აზრით. კიდე რა უნდა, რათვისება უნდა გქონდეს რომ გამოხვიდა კარგი მზარეული? ალბათ უნდა გზნობდე გემოებს, რომელში მერე უკვე ნელ-ნელა ისე ასერკვევი, მაგრამ რაღაც არის საჭირო, რომელიც უნდა გქონდეს. Ну, პირველ რიგში ალბათ. ისევ და ისევე ფანტაზია, მონდომება, რაღაც ალბათ ექსპერიმენტების, ჩატარების სურვილი და არა შიში, ვთქვათ. ხო, შიში. მაგრამ აი თავიდან როდესაც შენ დაიწყე, ვთქვათ, კერძების მომზადება და დაინტერესდი კულინარით. თავიდანვე გახსნილი ხო არ ხარ, ბუნებრივია, როდესაც ძალიან ბევრი შეზღუდვა მქონდა, ძალიან ბევრი რაღაც ისეთი, რომ რამდენს სწორად ვაკეთებ ამას რაღაც, რაღაცა როგორც კი ეს მოუხსენე. რეცეპტს მიყვებოდი ხოლმე? რეცეპტი დიდად ვერა მაინც, მაგრამ ვცდილობდი კი და ეს როდესაც მოიხსენე, ანუ გავხსენე ჩემი თავი, ასე ვთქვათ, ხო, ბევრად უფრო ისე გამომივიდა ყველაფერი საინტერესოდ და დაიღო. კარგი. მაყურებელი ხედავს, რომ ჩვენ ტაფაზე პატარა ბურთები დავაწყეთ უკვე გუფთები. ეს არის ხორცის ფარში, სუნელებთან შეზავე, სუნარებთან შეზავე. სუნელები, ხო, დარიჩინია, ძირა, მიხაკია, ლიმნისედრა, ცხარეციცაკაა და მარილი. ძალიან კარგი. მაშინ ჩვენ და ახლა რეკლამაზე გავიდეთ, თუ ცოტა ხნით შევისვენოთ. ჩვენ არ შევისვენებთ, იმიტომ რომ ჩვენ ტრიალეთ სამზარეულოში, მაყურებელმა შეისვენოს უკვე დაებრაცა, ნახეთ, ალი მხარე. თუ ცოტა ხნით და დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში. დაგველოდეთ.